Am tutepshi mtavr prokuraturastan solidaroba medis tavisuflebistvis aktsias martavs sakme ekheba telekompaniya maestros kutmili sateliduri tepshebis daqadagebas aktsias chemi kolega imeda darsalia estreba da isakhla pirdapir etershi isaubrebs imeda ra ganxadebebi gaketsda aktsiaze. Tepshebis aktsia sheileba ase votsodot aktsias robelis ukve meoret imarteba amjerat justitsis saministrostan es aris rigit meore aktsia me shemzlie kadri gachonot pirdapir etershi mas shemdeg rats prokuraturis motkhovnis sasamartlom zepiri mosmenis gareshe telekompaniya maestros kutmili 10000-amde sateliturui antena daaqadaga amphas dges kidev ertkhel aprotesteme jurnalistebi da media sasholobebis sva tsarmomadgelebi aktsias tavis tavad uerteba me 9 arkhi 12 divlis arasamtavrobo tu arasamtavrobo da media organizatsiebi gamoixmarudnen khelisuflebis amtmedebas da dagmis sakartvelos prokuraturisa da tbilisis sakhalarkos sasamartlos gardatsqotileba antenebis daqadagebastan dakavshirebit ratom gachunda ეჭვი telekompaniya maestrosa da kartuli otsnebis paruli kavshiris shesagheb ratom miigo prokuratura maestro sateliturit tepshebis daqadagebis gardatsqotileba am sakitse mtavar prokuraturas mtkitsebulebebi jer ar tsarmoudgenia ლებები დარჩა იგივე აბსოლუტურად აბსურდული რომ 12 ეგრევე ფირმაში ყიდვა და რაღაც ეტიკეტები რომელიც გაურკვეველ წარმომავლობის არის ეს არის მათემატიკისებულებები ფაქტი რა თქმა უნდა ეს არის რომ ხელისუფლება ებრძვის მედიას თავისუფალ ცეკვას და მათი მთავარი ამოცანაა გაწელოს ახლა ეს პროცესი რომ არჩევნებამდე ჩვენების ჩატარებამდე დაგადაღებული იყოს ეს ნებშები და ჩვენ ვერ განვიხორციელოთ ინფორმაციის გავრცელება რეგიონებში ჩვენ შეგვიძლია ახლა პირდაპირ ეთერში ვესაუბროთ მაესტროს გენერალურ დირექტორს რამდენი ხანი გაგრძელდება ეს აქციები და იქნება თუ არა პერმანენტული დასაკვირველია მოგესალმებით პერმანენტული გახდება აქციები მანამ სანამ არ მიიღებს სასამართლო სამართლიან გადაწყვეტილებას დღეს ახლა მინდა მოგახსენოთ რომ შემოვიდა კიდევ ერთი ავტომობილი სადაც დათვირთული იყო ამ თეფშების სამაგრები და ისიც დააყადაღეს აქტან გამომდინარე როგორც ჩანს პროკურატურა არაპირებს შეაჩეროს ეს სამართლო საქციელი და აგძელებს როგორც ჩანს აქციას სხვადასხვა მედია საშუალებები შემოვერთდნენ კი სხვადასხვა მედია საშუალებები შემოუერთდნენ გარდა ამისა მედია კავშირები შემოუერთდნენ და მე ვფიქრობ რომ ფართომასშტაბიან ხასიათს მიიღებს ეს დიდი მადლობა მე შეგახსენებთ რომ აქცია დაახლოებით 1 საათს გაგრძელდება და ეს იქნება პერმანენტული ხასიათის მადლობა იმედა პირდაპირ ეთერში იმედა დარსალია საუბრობ